და ამ თამაშს ქვია ბატონო მიშა, ბატონო მიხეილ, ამ თამაშს ქვია 2-1-ში. 2-1-ში. აა, კი, 2-1-ში. 2-1-ში. აი, ხედავთ მონიტორს, იქ აისახება ცნობილი ადამიანის ფოტო, რომელშიც ჩაქსოვილი, შესისხლხორცებული იქნება მეორე ადამიანის ფოტო. მეორე ცნობილი ადამიანი. მეორე ცნობილი ადამიანი. ჩვენ ორივე უნდა გამოვიცნოთ. ანუ დასწრებაზეა ესეც. აბა, წავიდა. ოპა. აა, აბა, ორივე ვიცი, ორივე ვიცი, მართლა შენ უკვე და მეორეს ვიცი. მე დავარტყ იმ მოტივით რომ შენ გეცოდინებოდა. კი კაცო. ხო და მიდი თქვი. მაგრამ ორივე უნდა ორივეს ვიტყვი. ხო და თქვა. ბურჯანაძე ერთი? კი, ბურჯანაძე არის ერთი და ნიკა ქავთარაძე არის მეორე. ქავთარაძე ვერ იცანი. მაგრამ ნახოთ, არ გამორჩეთ ერთი ბურჯანაძე ვიცანი და ქავთარაძე ვერ იცანი. ორიგინალი. რა, ნიკოლოზ, ვერ იტყვი რა ეს ამბავი არ უხდება რა. ამას აუცილებლად გამოვიცნობდი, მერე გეტყვი რატო. აი აი ეგ აქ რომ მოვდიოდი. ნიკა ქავთარაძე ეხლა ყველა ჰიპოსტასში ვიცნობდი, მაგრამ აქ რომ მოვდიოდი ტელევიზიიდან მოვდიოდი რა ფორმულადან რომ გაიღო ლიფტი გამოვედი ნინო ბურჯანაძე დავინახე. მე ფორმულაში მიდიოდა სტუმრად რაღაც გადაცემაში რა და და გამოყვა იქ ქავთარაძეს თან ბარემ. გამოყვა. შანსი არ იყო რომ ეგ არ სადმე არ წაგდგომოდა, ხო? ვიგებთ. აბა შემდეგი. ოპ, მიხელი! მიშამ მშვილდაძე და მერაბ ზეპაშვილი. ნუ მიშა მშვილდაძე არის თავისთავად. როგორ მაგრამ ეს მიშა. უკან მიშა არის, კი, მაგრამ ესეთი წითელი მაისურით ვის მოიცა, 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 არ იმასქრეთ რა, უნდა გამოვიცნო. ვის დაასვეს? მოდი ნიკო, მართლა მერაბი ხო არა? ეს თმა რომ მიშასი არ არის, ეგ თმა მიხდება ისე. რა. ხო არ გადავინერგე. აი მე გადანერგილი იმა. ხო? აბა მერაბ ზეპაშვილი მგონია მე. რა ხდება რაში? შემდეგ. აი, შემდეგ. ვანიჭკა ძალიან ვაგებთ, რო ვაგებთ ეგ კატასტროფა არ არის. აი, მიშა მე, ოპ, ხომ არა ნიკა გვარამია გვარამია და ნიკა გვარამია. არა, არა, ეს ჯაკი და ნიკა გვარამია და ნიკა გვარამია, ხო? ბიჭო, ნიკა გვარამია თვითონ. კობახიძე არის წითელი. არ ვიცი, აი ხა წითელი ჰალსტუქი კობახიძე. მოიცა, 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 მოდი ვიმსჯელოთ რა, ერთი წუთი რა. ხო არ გამეორდება. თმა ხო ნიკა გვარამიას არის. სახეც ხო ნიკა ყველაფერი ნიკა გვარამიას არის ვერიც ხო ნიკა ეხლა შეიძლება პიჯაკიაც სხვის, ანუ ანუ თავი პიჯაკი უნდა მივხვდეთ? სათვალეებს ესეც არ ხმარობს ზუსტად. ყურები არ არის თავისი. ბიჭო, მოიცა, მოიცა. გახარია. გვარამია, გახარია. ნახე როგორ ირითმება. ვიღაც არის, იმიტომ რომ გახარიას წითელი წითელი ჰალსტუქი უკეთია ხოლმე, კი. ხშირად. კი. მე მგონია გახარია. ეს რა, პირდაპირ თავი არ იქნება. თან გვარამია, გახარია. იცი რა, გახარიას გვარამია დაწერა სტატუსი რავა ყველაფერი მე მგონი ვეთანხმები, მე მგონი ვეთანხმები. ეგრე გაერთიანე. ვინმემ დააჭირა ხელი. ლოგიკა. აი. კი, მათ აქვთ. ხო და აუ! აუ ეგ გვარამია და გვარამია. ვიფიქრე ეგ? ეგეც ვიფიქრე. მიშამ გამოისვა. გვარამია გვარამიაში. ეგეთი თან რა ეგეთი რაღაც არ ქონია. ბიჭო, არასდროს არ ეგეთი გამოცდილებაც არ გვაქვს, რომ ერთი და იგივე ადამიანი ორი. ეგეთი არ გამიცნი. შემდეგი თუ შეიძლება და ცოტა ნუ გვაბნევთ. ეს ის არის ორივე გამოვიცანი. ვოლსკი და გახარია. არა, არა. ვოლსკი და გახარია. არა, რა, ცხოვრებაში მგონი ვიღაც ვოლსკი და გახარია. იმათ მანთ ეს? აა, იმათ მანთ ეს? ვოლსკი და გახარია და მე უნდა მეთქვა რა. ვოლსკი და გახარია. აი ესე ასწორებს. თქვენი ვერსია? და მერე მსჯელობ. ვოლსკი და გახარია. ოკეი, თქვენი ვერსია არის ვოლსკი და გახარია. თუ იმათ არა, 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 ერთ წამი, ერთ წამი. არის შანსი რომ ვოლსკი და გახარია კი არ იყოს ის პრემიერი რა ერქვა ადრე რო იყო და მერე რო აღარ იყო. კვირიკაშვილი. კვირიკაშვილი. ნუ ამბობ ეხლა შენ ხო, ხო. კვირიკაშვილი მგონია მე. გახარია და კვირიკაშვილი. მარწყნილობა კვირიკაშვილის მიხდა ეს. კი, ვოლსკი არ არის. გახარია და კვირიკაშვილი. ვოლსკი არ არის. ვერ დავაბნიე. ვოლსკის ესე ლამაზად თმები არ აქვს ხო? ბიჭო, ვოლსკის გავს მთლიანობაში. ჯამში. ორი ხო. გახარია და კვირიკაშვილი სიგანე არის აი აი საიდუმლო ამოვხსენე. ვოლსკის იმ ფოტოზე, რომელიღაც ფოტო არის ვოლსკის ცნობილი ესე რო იყო, აუ, მაგარი გვერდი არტისტი ვერ გააკეთე. მაჩვენეთ რა ორივე ესე გვერდიდან რო იყო. კაია რომ ბოლო წამს გადავხვდი. ეგ არის, ეგ არის. შემდეგ. ის მეორეზე შეიძლება. ოპა, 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 და მელია და მეორე მელია და მეორე იცი. ღარიბაშვილი. კი, და უკან საათი უკეთია ბიჭო. საათი! ღარიბაშვილია. შემდიდარო შენ, შემდიდარო. ღარიბაშვილია. არა, არა, ნიკა მელიას თუ დამიცავ ღარიბაშვილზე, გამოდის არველაძე. კი, არველაძე. კი. ჩვენ მესამე ტყუპი არველაძე. აი, აი, დაგვი აჰა, ეგ არის. აუ როგორ კიდე ერთ ფეხბურთელს გავს, კიდე ერთ ფეხბურთელს გავს, არა, ცხადაძე. მაგრანო, ცხადაძე. ცხადაძეს გავს თუ გავს. კარგი ოპოზიცია და ეს როგორ არიან ეგენი თუ გაერთიანდნენ ორი კაი ფეხბურთელი გამოგვივა. ანუ შენ მინიმუმ ერთ სარგებლობა გადავრჩებით რა. ამ სარგებელს მივიღებთ. შემდეგი თუ შეიძლება. აა ეს მოიცა, ეხლა კითხვა მაქვს მე. ეს ფოტოშოპია თუ ახლა მართლა ესეა და პირდაპირ ამენ. ხო, ამ ფოტოს ფოტოშოპი აღარ ჭირდება. ობახიძე. ალეკო, მე არაფერს ხმელი არა ვარ, ძმაო, მაგრამ და ელისაშვილი. მას არ რა ამას დავარქვათ ხელოვნური ინტელექტის ხელოვნური ინტელექტის ყადაობა. შემდეგი. ინტერნეტისგან. რომელიღაც სახის ოპა, ოპა! შალვა ნათელაშვილი და კავკასიის წამყვანი, ხო მგონი? No, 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 no. აკუბარდი ეს არ მითი. რატო არა, არა, არა. ჩვენი პოლიტიკოსი იქნება. მაგრამ აქამდე ყველა პოლიტიკოსი იყო და ამიტომ არ მგონი ერთი წამყვანი ყოფილიყო. შალვა ნათელაშვილი და ვინ? აა ხო, ეგ არის? ხო, ეგ არის? კი. ოქურვაშვილი ხო არ არის? ხო, თქო, მეც მაგას გეუბნები, კი. ხო. ეგ არის. აა, კი, ეგ არის. მაგის ვარსკვლავ ეგ არის. კი, ოქროშვილი, ოქროშვილი. ოქროშვილია შეხსნილი. აი ამას თქვა პირველ. რა მნიშვნელობა აქვს? ვარცხნილობა და მერე კიდე რაზე მიხდის, აი შეხსნილი პერანგი, პერანგი. აი ამბაზე ხო. დამსახურებულად გაიმარჯვეთ ძმაო. მიხეილ, გამოიცანით ეხლა ყველა. ბიჭებმა ყველაფერი დავდეთ. თავ ჩაქინდრული შენთან მოვდივარ და გამარჯვების დიდ თასს გადმოგცემ.